მოგესალმე, დღეს მე წავიკითხო გერმანელი ფილოსოფოსის კარლ მარქსის ბიოგრაფიას, სანამ წავიკითხო, გეტყვით რომ თუ ჩემი ვიდეოები და არხი მოგწონთ, შეგიძლიათ ჩემი არხი გამოიწეროთ. მაშასე დავიწყოთ. კარლ ჰაინრიხ მარქსი დაიბადა 1818 წლის 5 მაისს ტრირში და გარდაიცვალა 1893 წლის 14 მარტს ლონდონში. გერმანელი ფილოსოფოსი, ეკონომისტი, ისტორიკოსი, პოლიტიკური თეორეტიკოსი, სოციოლოგი, კომუნისტი და რევოლუციონერი. კარლ მარქსი კაცობრიობის ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი მოაზროვნეა. მისმა იდეებმა დიდი გავლენა მოახდინეს ეკონომიკური და პოლიტიკური აზროვნების განვითარებაზე. მარქსი დაიბადა გერმანიაში, საშუალო ფენის ოჯახში. 1830-1835 წლებში კარლ მარქსი სწავლობდა ტრირის ფრიდრიხ ვილჰელმის გიმნაზიაში. 17 წლის ასაკში იგი ჩაირიცხა ბონის უნივერსიტეტის იურიდიულ ფაკულტეტზე. ბონში იგი დაინიშნა ჯენი ფონ ვესტფალენზე, ტრირის საზოგადოების ცნობილი წევრის ლუდვიგ ფონ ვესტფალენის ქალიშვილზე. მარქსის მსოფლმხედველობის ჩამოყალიბებაზე დიდი გავლენა მოახდინეს მამამ, ტრირის გამოჩენილმა ადვოკატმა ჰაინრიხ მარქსმა და ლუდვიგ ფონ ვესტფალენმა. სტუდენტობის წლებში მან ღრმად შეისწავლა ჰეგელის ფილოსოფია, გახდა ახალგაზრდა მემარცხენე ჰეგელიანელთა წრის წევრი და მტკიცედ დაუკავშირდა თანამედროვე მსოფლიო ფილოსოფიას. 1841 წლის აპრილში იენის უნივერსიტეტმა მარქს ნაშრომისათვის განსხვავება დემოკრიტესა და ეპიკურეს ნატუროფილოსოფიას შორის მიანიჭა ფილოსოფიის დოქტორის ხარისხი. ამ დროს მარქსი ჯერ კიდევ ჰეგელიანელი იდეალისტი იყო, მაგრამ ცდილობდა ჰეგელის ნამდეგობრივი ფილოსოფიიდან გაეკეთებინა ათეისტური და რევოლუციური დასკვნები. დისერტაციაში მკაფიოდ ჩანს ავტორის რევოლუციური დემოკრატიული თვალთახედვა, როგორც ფილოსოფიაში, ისე პოლიტიკაში. უნივერსიტეტის დამთავრების შემდეგ მარქსი ფიქრობდა სამეცნიერო მუშაობის დაწყებას, მაგრამ პრუსიის მთავრობის რეაქციულმა პოლიტიკამ აიძულა იგი უარი ეთქვა ამ განზრახვაზე და ჟურნალისტიკას მიიყო ხელი. 1842 წლის ოქტომბერში იგი გახდა გავლენიანი ლიბერალური რაინის გაზეთის რედაქტორი, რომელსაც ინდუსტრიალისტები მფარველობდნენ. მარქსის სტატიების გამო, რომლებიც მეტწილად ეკონომიკური ხასიათის იყო, პრუსიის მთავრობამ გაზეთი აკრძალა. მარქსი საფრანგეთში გადავიდა. 1848 წელს პარიზში ჩასვლისთანავე მარქსი გერმანელ ემიგრანტ მუშათა ორგანიზებულ ჯგუფებსა და ფრანგ სოციალისტთა სხვადასხვა ჯგუფებს დაუკავშირდა. მან გამოსცა გერმანული ფრანგული წელიწდეული, რომელსაც უნდა დაეკავშირებინა ფრანგი სოციალისტები და გერმანელი რადიკალი ჰეგელიანისტები. გამოცემამ დიდხანს ვერ იარსება. პარიზში ყოფნის პირველსავე თვეებში მარქსი კომუნისტი გახდა და თავის შეხედულებები გადმოსცა სერიულ ნამუშევრებში, რომლებიც ეკონომიკური და ფილოსოფიური ხელნაწერების სახელწოდებითაა ცნობილი. ხელნაწერებში მარქსმა ლუდვიგ ფოიერბახის ფილოსოფიის გავლენით ჩამოაყალიბა კომუნიზმის ჰუმანისტური კონცეფცია. 1844 წლის მიწურულს მარქსი პარიზიდან გააძევეს და ფრიდრიხ ენგელსთან ერთად იგი ბრიუსელში გადავიდა. აქ მან ისტორიის ინტენსიური შესწავლა დაიწყო და შეიმუშავა ისტორიის მატერიალისტური კონცეფცია, რომელიც გერმანული იდეოლოგიის სახელით მისი სიკვდილის შემდეგ გამოქვეყნდა. გერმანულ იდეოლოგიაზე მუშაობისას მარქსი იდეალისტურ სოციალისტს ეწინააღმდეგებოდა. იგი ასევე შეუერთდა კომუნისტურ კავშირს. 1847 წლის დამლევს ლონდონში ჩატარებულ კომუნისტური კავშირის კონგრესზე მარქსა და ენგელს დაევალათ მცირე ზომის დეკლარაციის დაწერა. 1848 წელს ევროპაში რევოლუციებმა იფეთქა. რევოლუციის დაწყების გამო კვლავ საფრანგეთში გადავიდა, შემდგომ კი გერმანიაში. კელში მან გამოსცა ახალი რაინის გაზეთი. გაზეთი მხარს უჭერდა რადიკალ დემოკრატიულ ფრთას, რომელიც პრუსიის ავტოკრატიის წინააღმდეგ გამოდიოდა. მთელ თავის ენერგიას მარქსი რედაქტორულ სამუშაოს უთმობდა, რადგან კომუნისტური კავშირი ფაქტობრივად დაიშალა. გაზეთი აიკრძალა და 1849 წლის მაისში მარქსმა ლონდონს შეაფარა თავი. ლონდონში ყოფნისას მარქსი ოპტიმისტურად იყო განწყობილი ევროპაში მოსალოდნელი რევოლუციის მიმართ. იგი კვლავ შეუერთდა კომუნისტურ კავშირს და 1848 წლის საფრანგეთის რევოლუციისა და მის შედეგების შესახებ დაწერა ორი დიდი ზომის ამფლეტი: კლასობრივი ბრძოლა საფრანგეთში და ლუი ბონაპარტის 18 ბრიუმერი. იგი მალე დარწმუნდა, რომ ახალი რევოლუციის დაწყება მხოლოდ ახალი კრიზის შედეგად იყო შესაძლებელი და შეუდგა პოლიტიკური ეკონომიკის შესწავლას ამ კრიზისის მიზეზებისა და გარემოებების დასადგენად. 1847 წელს მან გიგანტური ზომის 800 გვერდიანი ხელნაწერი მოამზადა კაპიტალის, მიწის საკუთრების, დაქირავებული შრომის, სახელმწიფო საგარეო ვაჭრობისა და მსოფლიო ბაზრის შესახებ.
პოლიტიკური ეკონომიის კრიტიკის საფუძვლები 1929 წელს გამოქვეყნდა. 1860-იანი წლების დაწყებში მარქსმა თავი დაანება სამუშაოს, რათა დაეწერა თეორია ზედმეტი ღირებულების შესახებ, რომელშიც განხილული იყო პოლიტიკური ეკონომიკის თეორეტიკოსები, განსაკუთრებით დეივიდ რიკარდოსა და ადამ სმითის ნაშრომები. მხოლოდ 1867 წელს მოახერხა მარქსმა გამოიცა კაპიტალის პირველი ტომი, რომელშიც მოცემული იყო კაპიტალისტური წარმოების წესის ანალიზი. მეორე და მესამე ტომზე მუშაობა 1860-იან წლებში დასრულდა, თუმცა მარქსის სიცოცხლის ბოლომდე მუშაობდა ამ ხელნაწერებზე და ისინი გამოაქვეყნა ინგლისურ მარქსის სიკვდილის შემდეგ. მარქსი გადაიცვალა 1893 წლის 14 მარტს, დაკრძალულია ლონდონში, ჰაიგეიტის სასაფლაოზე. შეხედულებები. მარქსის იდეოლოგიისთვის საკვანძო ცნებებია შრომა, გაუცხოება, ისტორიის მატერიალისტური გაგება, ეკონომიკური დეტერმინიზმი, საზოგადოებრივი ყოფიერება და ცნობიერება, წარმოების წესი, საწარმოო ძალები და საწარმოო ურთიერთობანი, ბაზისი და ზედნაშენი, საზოგადოებრივი ფორმაციები, სოციალური რევოლუცია, კლასები და კლასობრივი ბრძოლა. მარქსის გერმანული იდეოლოგიის ძირითადი დებულება ის იყო ის, რომ ადამიანთა ბუნება დამოკიდებულია მატერიალურ მდგომარეობაზე, რაც განსაზღვრავს მათ წარმოებას. მარქსმა შეისწავლა წარმოების სხვადასხვა წესის ისტორია და იწინასწარმეტყველა, რომ იმ ჟამიდან ინდუსტრიულ კაპიტალიზმს კომუნიზმი შეცვლიდა. კაპიტალში მარქსმა შეიმუშავა ღირებულების შრომითი თეორიის საკუთარი ვერსია და კონცეფცია ზედმეტი ღირებულებისა და ექსპლუატაციის შესახებ. მარქსმა შეაჯამა თავისი მიდგომა კომუნისტური პარტიის მანიფესტის პირველ თავში, რომელიც 1848 წელს გამოქვეყნდა. ისტორია დღემდე არსებულ საზოგადოებების არის ისტორია კლასობრივი ბრძოლის. კომუნისტური პარტიის მანიფესტის პირველ მონაკვეთში მარქსი განმარტავს ფეოდალიზმს, კაპიტალიზმს და შინაგანი სოციალური დაპირისპირების როლს ისტორიულ პროცესში. მარქსი ამტკიცებდა სოციალურ-ეკონომიკური ცვლილებების სისტემურ გაგებას. ის ამტკიცებდა, რომ კაპიტალიზმის შინაგანი სტრუქტურული დაპირისპირება გარდაუვალს გახდის მისივე დასასრულს და გზას გაუხსნის სოციალიზმს. მარქსი ამტკიცებდა, რომ კაპიტალიზმი, ისევე როგორც წინამორბედი სოციალურ-ეკონომიკური სისტემები, გარდაუვალს წარმოშობს შინაგან დაპირისპირებას, რაც მიიყვანს მას თავისსავე დესტრუქციასთან. მარქსი ამტკიცებდა, რომ საზოგადოებრივ ეკონომიკური ცვლილება მოხდებოდა ორგანიზებული რევოლუციური აქციით. ის ამტკიცებდა, რომ კაპიტალიზმს დაასრულებს ინტერნაციონალური მუშათა კლასის ორგანიზებული აქცია. მას სჯეროდა, რომ სოციალიზმი ჩაანაცვლებდა კაპიტალიზმს და კაცობრიობას მიიყვანს უკლასო საზოგადოებამდე. ეს მიიღწევა მხოლოდ გარდამავალი პერიოდის შემდეგ, რომელსაც ეწოდება პროლეტარიატის დიქტატურა. აი ესე იყო კარლ მარქსის ბიოგრაფია და მისი შეხედულებები. ვისაც ეს ვიდეო მოგეწონათ, შეგიძლიათ ჩემი არხი გამოიწოროთ. მაშასე ნახვამდის.